ლამაზი ღიმილი ადამიანის გარეგნობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია, ამაში ყველანი დამეთანხმებით ალბათ. ლამაზი ღიმილისთვის კი ჯანმრთელი კბილები და სწორი ჰიგიენის დაცვა საჭირო. 20 მარტს მსოფლიო პირის ღრუს ჯანმრთელობის დღეს აღნიშნავს და რამდენად მნიშვნელოვანია ჯანმრთელი პირის ღრუს ზოგადად ჯანმრთელობისთვის. ამ და სხვა საინტერესო თემებზე სასაუბროთ ახლა შემოგვიერთება ჩვენი სტუმარი, საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი პროფესორი ქეთევან გოგილაშვილი. მივესალმებით სტუმარს. მოგძანდით ქეთევან, დავძანდით? დიდამშვიდობისა, ქალბატონო ქეთევან, დიდი მადლობა მოგძანებისთვის. გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობისთვის აუცილებელია პირის ღრუს ჯანმრთელობა, ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობისთვის აუცილებელია. სილამაზისთვის რო არ გერიდება, გაიღიმება, ძალიან დიდი პლუსია. მოდი დავუხსნათ ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში, რატომ არის აუცილებელი, რომ ადამიანს ჰქონდეს ჯანმრთელი პირის ღრუ, ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მოგესალმებით, დილამშვიდობის, მივესალმები მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ პირის ღრუს ჯანმრთელობით იწყება ადამიანის ჯანმრთელობა. და ამიტომ ამას ყველა ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ჯანმრთელი პირის ღრუ უფრო მნიშვნელოვანია, როგორც ვიდრე უფრო ლამაზი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სწორედ ამიტომ. ორივე ერთადაც კარგია. სწორედ ამიტომ აღინიშნება ხვალინდელი დღე, 20 მარტი, როგორც აღნიშნეთ, პირის ღრუს ჯანმრთელობის საერთაშორისო დღე. ეს აღინიშნება სტომატოლოგთა მსოფლიო ფედერაციის ორგანიზებით. 20 სარძევე კბილი და დამთავრებული 80 წლის ასაკამდე 20 ჯანმრთელი კბილით მიღწეული ადამიანი. ეს არის რაღაც ისეთი სლოგანი. ამიტომ არის 20 რიცხვი არჩეული და ძირითადად ეს საერთაშორისო კამპანია ითვალისწინებს მოსახლეობის ინფორმირებულობის გაზრდას, ცნობიერების ამაღლებას, პირის ღრუს ჰიგიენის საკითხებზე და ჯანსაღი კბილების. აი ახლა გაგვიზიარეთ. აი ახლა მოგვიყევით, როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. ოქროს წესები ჩამოგვითვალეთ. კი ბატონო. ჯერ ერთი დავიწყებ იმით, რომ ჩვენ სტომატოლოგებს ძალიან სპეციალისტებს ზოგადად ძალიან დიდი როლი გვაკისრია აი ამ პირის ღრუს ჯანმრთელობის შესახებ ინფორმირებულობის გაზრდის თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ არსებობს ძალიან ბევრი მითი, მაგალითად ის, რომ ორსულობის პერიოდში არ შეიძლება სტომატოლოგთან ვიზიტი, არ არეკომენდებულია, მე პირიქით გეტყვით. გამიგია სხვა შორის. დიახ, ძალიან ხშირად ისმის, ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი. გამომდინარე იქიდან, რომ ჰორმონული ცვლილებები, რომელიც ორგანიზმში ამ დროს მიმდინარეობს, პირდაპირ პროპორციულად აისახება. დიახ, ნადების დაგროვებას უწყობს ხელს, მიკრობული ნადების გარდამისა ანთებითი პროცესების გამვითარებას უწყობს ხელს და რა თქმა უნდა ამან შეიძლება გამოიწვიოს შემდეგ უკვე ნაყოფი ჯანმრთელობასაც შეუქმნას საფრთხე. ასევე მაგალითად პუბერტული ანუ გარდატეხის პერიოდში ხშირად ხდება ხოლმე ანთებითი პროცესები, ვითარდება იგივე კარიესული ანუ კბილის მაგარი ქსოვილების დაზიანებები, როგორც გოგონებში ასე ბიჭებში, იმიტომ რომ პირის ღრუს ჰიგიენა საკ ძალიან დიდი მნიშვნელობა. სარძევე ჯიყურებს, ბოდიში, სარძევე კბილებსაც მოულა და პატრონობა ჭირდება. აი აქედან მეტრო პირველი კბილი, რომელიც ამოიჭრება. პირველი კბილი, რომელიც ამოიჭრება, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლის განათლებას ამ ხრივ, ამ კუთხით, იმიტომ რომ პირველ კბილსაც კი მოულა უნდა და იმ პირველ კბილს თავისი მოულის წესები აქვს. როგორ იწყებს მოულას? ქალბატონო ქეთევან, ყოველ საინტერესოს მაყურებელს ასეთი დეტალები. დავიწყოთ სარძევე კბილები. აი ამოიჭრა კბილები და რას როგორ ვულით? ჯერ დავიწყოთ იმით, რომ კატეგორიულად კრძალავთ დატკბილული სითხეების ღამით გამოყენებას, ოდესაც მაგალითად მასახელებთ, მაგრამ კი ბრუთლი ნაყენით რაღაცა დინებენ, მხოლოდ წყალი, არაფრით არ შეიძლება, იმიტომ აი ეს დატკბილული სითხეები, თქვათ იგივე ეს იქნება რძის პროდუქტები, ძალიან ხშირად იგივე დატკბილი სითკოზე არის აქცენტი, თუ შეფერილი სითხე არ უნდა იყოს? სითკოზე, იმიტომ რომ ნახშირწყლები, არაჩვეულები, ნახშირწყლები და მჟავები პირის ღრუში, ეს არის იდეალური საშუალება იმისათვის, რომ გამიტარდეს კარიესი. ამიტომ ამოიჭრება თუ არა კბილი და ზოგადად აი ამას უნდა შევაჩვიოთ ბავშვი, რომ დატკბილული სითხეები ღამე არ არის. შემდეგ ნელ-ნელა უნდა მოხდეს ამ კბილების მოვლა. ამიტომ შობლის განათლებას არსებობს სპეციალური პროგრამები, რომელშიც ჩართულები უნდა იყოს, ეს შორი ძალიან პოპულარული ჩვენ ეხა დავიწყეთ და ძალიან პოპულარული არის მაგალითად მთელ მსოფლიოში ეს საგანმანათლებლო პროგრამები. ძალიან, ძალიან და შემდეგ როდესაც უკვე ბავშვს ამოდის ნელ
ზონელა სარძევე კბილები, აქ არის სპეციალური ჯაგრისები ბავშვებისთვის. ჯაგრისა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იცით რა, მოდით ვთქვათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უნარჩვევას პირველ რიგში. ხოდო ქეთევან, საგეჭი რეზინი უნდა კითხოთ აუცილებლად ბავშვებს, ხო ბავშვებს გერ მეც მიყვარს. აი რა შეიძლება, რა ზიანი შეიძლება მოიტანოს, ან რა დადებითი აქვს? საღეჭი რეზინი ძალიან კარგი დადებითი თვისება აქვს, ის რომ პირველ რიგში ნერწყვის სტიმულაციას ახდენს, ანუ განსაკუთრებით სასარგებლოა ჭამის საკვების მიღების შემდეგ, როდესაც ნერწყვი უხვი რაოდენობით გამოიყურება, იმიტომ ხელს უწყობს სტიმულაციას და ხდება ჩამორეცხვა, ასე ვთქვათ, და გაწმენდა. ანუ ჟავე ასუფთავებს, სადინერებსო, ეს მითი არ არის, სინამდვილეა? ჟავე, ანუ ნერწყვი დიდი რაოდენობით გამოიყოფა, ტუტე გარემოს არის, ხო? ნეიტრალური არის და ამიტომ ჟავა გარემოსაც ანეიტრალებს და რა თქმა მაგრამ ეს მხოლოდ 10-15 წუთს. ამის შემდეგ უკვე ხო არის, რომ ეს ატყუებს კუჩს, იმიტომ რომ ეს ღეჭვის დროს აუცილებლად საკვები უნდა მიიღოს, ხო, ადამიანმა და ასეთ შემთხვევაში ეს უკვე გამოიყოფა კუჩის წვენი, რამაც შეიძლება პირიქით უარყოფითი გავლენა მოეპარა. რაც შეეხება საკვების შემდეგ პირიქით სასარგებლოც არის საფეთქი რეზინის გამოყენება. რამდენჯერ უნდა გამოვიხეხოთ კბილები? კბილების გამოხეხვა აუცილებელი არის დილას და საღამოს როგორც წესი. როგორც წესი ეს აუცილებელი. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დამატებით შეიძლება იყოს აუცილებელი. შეზღუდულები, ნუ ხა ძალიან დიდი რაოდენობითაც არ შეიძლება მრავალჯერ, მაგრამ დილას და საღამოს აუცილებლად. ჩვენ ერთ რამეს უნდა მივაქციოთ ყურადღება პირის ღრუს ჰიგიენის დაცვის დროს, რომ კბილს აქვს ხუთი ზედაპირი და ყველა ზედაპირი უნდა ყველა ზედაპირის გაწმენდა უნდა მოხდეს. ჩვენ ჯაგრისით, ჩვეულებრივი ჯაგრისით ვიწმენდავთ მხოლოდ იმ ზედაპირებს, რომლებიც ჩანს, ხო, რომელსაც ეხება ეს ჯაგრისი, ანუ ჯაგრისის თქვათ ჯაგრულები. მაგრამ კბილთაშორისი ზედაპირები რჩება ისე. ამიტომ კბილთაშორის ზედაპირებზე ძალიან დიდი რაოდენობით შეიძლება დაგროვდეს ნადები და ამისათვის არსებობს კბილთაშორისი სპეციალური ჯაგრისები, რომლებიც ზომების მიხედვით აუცილებლად, იმიტომ რომ უნდა გაიზომოს კბილთაშორისი მანძილი და შეიძლება და აი ამის მიხედვით უნდა მოხდეს ამ დანიშნულ აუცილებლად უნდა შეერჩეს და შეიძლება მაგალითად სხვადასხვა კბილთან სხვადასხვა ზომის ჯაგრისი გამოვიყენოს. მათ შორის კბილის პასტაც, ხო? იმიტომ რომ ზოგს ფტორზე აუცილებლად კბილის პასტები ყოველთვის მოქმედების მიხედვით უნდა იყოს შერჩეული, იმიტომ რომ სხვადასხვა არის ფტორის შემცველი, არის მაგალითად მგრძნობელობის საწინააღმდეგო, ისე ვთქვათ, ატრეული მგრძნობელობა, არის მათეთრებელი, ამიტომ შეიძლება ინტენსიურად და ყოველდღიურად ანტიბაქტერიული. ხო, ქეთევან, რომ მოვასწროთ, როგორ აღინიშნება ეს დღე ამ სოფლიოში და ჩვენს ქვეყანაში პანდემიიდან გამომდინარე? რა აქტივობებია დაგეგმილი? დაგეგმილი პანდემიამ ცოტა ხელი შეგვიშალა, მაგრამ ზოგადად უკვე რამდენიმე წელი არის ჩართული არის საქართველოს ჩვენი ასოციაციის ეგიდით უერთდებით ამ კამპანიას. ვიდეო რგოლებს ვამზადებთ მოსახლეობისთვის, სუბტიტრებით ინგლისურად, ძალიან პოპულარული არის ჩვენი ვიდეო მაგალითად სოციალურ ქსელში, რომელსაც უცხოელები ავრცელებენ. შაშანწერ მივიღეთ მონაწილეობა და გავიმარჯვეთ და ძალიან პოპულარობით სარგებლობს ეს ვიდეო. გარდა ამისა, განსაკუთრებით ახალგაზრდები, სტუდენტები, რეზიდენტები არიან ჩართულები, ისინი დადიან სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ბაგაბაღებში, სკოლებში და აი ამ საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში ასწავლიან როგორც ბავშვებს, ასევე პედაგოგებს, ასევე მშობლებს პირის ღრუს მოვლის კულტურას. ძალიან დიდი მადლობა. ისე კი, კბილები გასაწმენდი მაქვს, თიკასთან ჩამწერე აუცილებლად იცოდე. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, არჩევების მოსმენა. საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი პროფესორი ქეთევან გოგილაშვილი იყო ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, ქეთევან.